ეროვნულ-დემოკრატიული პარტიამ აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავთან დაკავშირებით რუსთაველის გამზირიდან საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალამდე მსვლელობა გამართა ღონისძიებაში მონაწილეობას პარტიის ლიდერები და ახალგაზრდული ფრთის აქტივისტები იღებდნენ მათ მოქალაქეებს ფლაერები დაურიგეს. როგორც პარტიის ლიდერმა ბაჩუკი ქარდავამ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, ამ ფლაერებით პარტია მთელ თბილის ახსენებს იმ ადრესიას, რომელიც რუსეთმა 2008 წლის აგვისტოში საქართველოს წინააღმდეგ განახორციელა. მსვლელობის შემდეგ ედპ-ს ლიდერებმა საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალი ყვავილებით შეანგეს. ჩვენ დღეს გვინდა ქართულ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ 200 წლის განმავლობაში რუსული სახელმწიფო იბრძოდა საქართველოს წაერთმია დამოუკიდებლობა. იგივე იყო 8 აგვისტო. საქართველოს საგარეო პოლიტიკა რუსეთს აფრთხობს. საგარეო პოლიტიკის გარეშე ქვეყანა ვერ არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. ნეიტრალიტეტი და რუსული ბაზრის დაბრუნება ჩვენი ეროვნული ინტერესების ხარჯზე ჩვენთვის არის ყოველდღიური უგებელი.